მეკითხებიან და შენც გეკითხებიან იდეა შემა რა თქმას მე გამომყვეს რას ფიქრობ ეროვნულ გამოსტრებთან დაკავშირებით ესეთი შეკითხვა არის ეროვნულ გამოსტრებთან დაკავშირებით ფიქრობ იმას რომ ჩვენ არა ვართ ეროვნული გამოსტრების მომხრე ხალხი ჩვენ მიგვაჩნია რომ ზოგადად თითოეული უნივერსიტეტი თითოეული სასწავლებელი თვითონ დაადგენდეს მისთვის საჭირო გამოცდებს როგორცაც ის თვლის საჭირო როგორ გამოცდის ის ადამიანებს ამიტომ ერთიანი დასტანდარტება ეროვნული გამოცდების რომელიც ყველა ადამიანზე რომელიც ქვეყანაში სტუდენტობას აპირებს ერთნაირი იქნება არ არის სწორი მაგალითად შეგვიძლია ჩვენ მოვიყვანოთ ბევრი მაგალითი რომ რამდენი გენიალური ადამიანი შეიძლება ვერ აბარებდეს ეროვნულ გამოცდებს რომელიც დღეს გვაქვს სადღაც მოვისმინე ვიღაც ამ თქვა ვერ ვიხსენებ ახლავენ მაგრამ მაგალითად გალაქტიონ ტაბიძე ვერ ჩაბარებდა ეროვნულ გამოცდებსო მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ გალაქტიონ ტაბიძისთვის მოიძებნებოდა უნივერსიტეტი რომელიც მას შეურჩევდა იმ გამოცდებს რომელიც მისთვის იქნებოდა კარგი ასევე არამხოლოდ გალაქტიონ ტაბიძეზე არამედ ადამიანები ვართ სხვადასხვანაირები ჩვენ ერთნაირად ვერ ვავლენთ ჩვენს შესაძლებლობებს ჩვენ შეიძლება ვართ რაღაც ეროვნულ გამოცდების ჩაბარებაში შედარებით სხვაზე სუსტები, მაგრამ სხვა სკილები გვაქვს ისეთი და სხვანაირი გამოცდების პირობებში, რომელსაც რომელიმე უნივერსიტეტი შეარჩევდა ჩვენნაირი ადამიანებისთვის ვიყოთ ყველაზე მაგრები. ამიტომ ერთიანი ეროვნული გამოცდები ისევე როგორც სხვა ნებისმიერი რამ, რომელსაც წინ ექნება სიტყვათა ერთობლიობა, ერთიანი ეროვნული არ არის სწორი და გირჩი ამ მიმართულებით ვერ დაუჭერს მხარს სახელმწიფოს იმ პოლიტიკაში, რომელსაც ის დღეს ატარებს. ხო არ დამატებდი ზურარამეს? კი, ამ საკანო რაც ახსენე ცხადია, ყველაფერი ეგრე, უბრალოდ კიდე ჩვენა პრობლემა ის არის, რომ თვითონ საშუალო განათლების სისტემა არის იდიოტური და დაზეპირებაზე ორიენტირებული, ჩამორჩენილი არის ზოგადად. Ну, მარტო საქართველოში არის ზოგადად განათლების სისტემები განვითარებულ ქვეყნებში ჩამორჩენილია დღევანდელ რეალობას, მაგრამ საქართველოში მნიშვნელოვნად არის ესეც და შესაბამისად ეროვნული გამოცდების შემდეგ ამოწევს ამ დაზეპირების შედეგებს, ანუ ამ შინაარსის, ანუ იმ რაღაცა შინაარსი როგორია, ის შინაარსიც კი იდიოტური არის და ну, რაც უნდა იყოს ის, რომ პირველში საშუალო განათლების სისტემა არის გასასწორებელი, რომ განათლების მიზნები იყოს გასაგები და იდეაში გამოცდები რომელიც მე ტარდება, ანუ მაგალითად, არ ვიცი, ვინმეს თუ ჩაგივარებია დასავლეთის უნივერსიტეტში რა ტიპის გამოცდები, რას აბარებთ, ანუ ეს TOEFL-ი იქნება თუ IELTS იქნება თუ GMAT იქნება თუ რაც იქნება. საბოლოო ჯამში მე მგონი რომ მაგამდე უნდა მივიდეს, ოღონდ ეგეც მაგას კერძო სექტორი გააკეთებს, ანუ საშუალო განათლების სისტემა გავლილ ახალგაზრდას, იდეაში უნივერსიტეტები ამოწმებენ გამომდინარე იქიდან რა მიმართულებით აპირებს შემდეგ ეს ახალგაზრდა რომ გააგრძელოს სწავლა და თუ მაგალითად აპირებს რაღაც არ ვიცი ჰუმანიტარული მიმართულებით წავიდეს ადამიან ამ ახალგაზრდას ამოწმებენ იმაში რამდენად listening რასაც ქვია ანუ ინგლისურად რამდენად შეუძლია მოსმენიდან აზრის გამოტანა რამდენად შეუძლია წაკითხულიდან აზრის გამოტანა რამდენად შეუძლია რაღაცა წაიკითხოს აზრი გამოიტანოს და შემდეგ თვითონ რაღაცა დაწეროს და საკუთარი პოზიცია გადმოცეს და შემდეგ ანუ ესეთი უნარები და ამ უნარების განვითარება შეიძლება ცხადია რაღაცა ცოდნის დაგროვება ბევრი სხვადასხვა მიმართულებით და თუ ამ უნარებს აკმაყოფილებს და ეს არის მაგალითად რა ვიცი TOEFL-ის ტექსტი დაახლოებით ტესტერი დაახლოებით ესეთი ტიპის ტესტი მაშინ უნივერსიტეტი იზახის რომ მე შენ მიგიღებ იმიტომ რომ შენ ეს უნარები გაქვს და დანარჩენი ის ისწავლა შენ გინდა არ ვიცი რა მიმართულებით გააგზავნებ იმას მე ყველაფერს შენ გასწავლე და პირიქით ანუ თუ ადამიანი აპირებს რომ გაც კარიერა გაიკეთოს ისეთ პროფესიაში როგორც მაგათ ეკონომიკა ან ბიზნესი ან რაღაცა ამ შემთხვევაში გარდა იმისა რომ წაკითხულიდან შინაარსი უნდა გამოიტანოს მოსმენიდან შინაარსი გამოიტანოს ასევე რაღაცა მათემატიკური და ლოგიკური აზროვნების რაღაც უნარებს ამოწევს თუნდაც იგივე თქვა GMAT-ი და ამ შემთხვევაში უნივერსიტეტი იზახის რომ თუ შენ ეს უნარები მოგცა ამ საშუალო განათლების სისტემამ, მაშინ ამ ტესტს თუ ჩააბარებ და ამ შედეგებს დაღებ, მაშინ მე მიგიღებ და დანარჩენი რაღაც რისი სწავლაც არ უნდა მოგიდეს, მე გასწავლი ჩვენთან აქ მაგისტრის არის ეს უნივერსიტეტი რო არის. ანუ დაახლოებით აი ესეთ რაღაც სისტემამდე უნდა მივიდეთ ჩვენს თუ ჩვენ გვინდა რომ იდეაში განათლებას დაემსგავსოს და ანუ ესეთი ანუ ერთი ეროვნული გამოცდები ზოგადად პრობლემა არის, როცა უნიფიცირებულია ყველაფერი, ამაში იაგომ რას თქვა ზუსტად ეგრე არის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში კიდე უფრო მეტი იდიოტობა არის, იმიტომ რომ რასაც ამოწმებს ეს გამოცდები, ეს არის რამდენად კარგად დაიზეპირა 12 წელს განმავლობაში ბავშმა რაღაცა სისულელები, რაღაცები რაც შეიძლება, შეიძლება კი არა რისი ალბათ 99.9 პერიოდში ცხოვრებაში არასოდეს არ დაჭირდება. არაფერში არასდროს არ გამოადგება. აი მე მაგალითად მახსოვს რა სტუდენტებს ვასწავლი და ჩემ სტუდენტებს აქვს ჩაბარებული ერთიანი ეროვნული გამოცდები. და ამ ერთიანი ეროვნული გამოცდების თუ რა ჩააბარეს მათ, რა ისწავლეს ამ პროცესში, იმაში რასაც მე ვასწავლი, არანაირი კავშირი არ არის. იმას შორის რაც ჩაბარდა და რასაც უნივერსიტეტში ვასწავლეთ, ანუ იქ სულ სხვა რამე არის, აქ სულ სხვა რამე არის და მე არც კი მესმის რომ მაგალითად ერთმა ბავშვმა თუ მიიღო იქ სადაც პირობითად 100 ბალიანი სისტემით 80 ქულა, მეორე მიიღო 75, იქ 75 ქულიანი ბავშვი იურისპუდენციას სწავლობს უკეთესად თუ 80 ქულიანი, არავინ არ იცის. ეს არის სრული შემთხვევითობა და არანაირი კავშირი ეროვნული გამოცდების შედეგს და ამას შორის არ არსებობს.